ეგად მოყვიდეთ რა ძალიან. იცა იქნება წალი და დავდივით რა. ეგად მოყვიდეთ რა ძალიან. დაშიერება. გადავიდეთ რა გადავიდეთ. ჰა? აი ეს გადავლენ. გადავიდეთ რა უკვე გადავიდეთ. შემძანი. აკე დუმაწელი თამბაქო რა გადაგეთ ეს ხომ არ გადმოსულათ. თქვენ საიდან გამიხედით ეს შემძანი? ხო, დედის მე. შემძანი რა როგორ გადმოძა? მოწონა კი არა როგორ გადმოძა ეს შემძანი? აა შემძანი